ფერები ყველგან და ყველაფერშია. ფერების გარეშე ჩვენი ცხოვრება სულ სხვაგვარი იქნებოდა. ფერების მნიშვნელობა კარგად არის გადმოცემული ქართულ ენაში, სიტყვების ყველაფერი და არაფერის ეტიმოლოგიის მეშვეობით. ფერების არსებობა უდიდეს ზეგავლენას ახდენს ადამიანზე, მის ფსიქოლოგიურ განწყობაზე და მსოფლმხედველობაზე. ფერის აღქმა ხდება ადამიანის ქვეცნობიერის დონეზე. შეიძლება ის არც უპირდებოდეს თუ რატომ მოსწონს ესა თუ ის ფერი, მაგრამ ფსიქოლოგიაში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ფერების ადამიანზე ზემოქმედებას და მათ კვლევას საფუძველი ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნეში ემპედოკლემ და დემოკრიტემ ჩაუყარეს. მათ პირველებმა სცადეს აეხსნათ ცალკეული ფერთა ბუნება. დღეს ფსიქოლოგებს საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული თეორია აქვთ იმის შესახებ, თუ როგორი ფსიქოლოგიური დამოკიდებულება აქვს ადამიანს კონკრეტული ფერის მიმართ. ფერები დაღიქვამს სამყაროს ბავშვიც. მისი სწორი ფსიქიკური განვითარებისთვის აუცილებელია, რომ მის გარშემო ყველაფერი იყოს ნათელ, ხალისიან ფერებში. ამიტომაც ჩვენ მუდამ ზრუნავთ, რომ სამბავშო ტანისამოსი, სათამაშოები და გარემო მუდამ ფერადი იყოს. ამავდროულად ფსიქოლოგების აზრით, ფერი არის ბავშვთა ფსიქიკური განვითარების დიაგნოსტიკის მაჩვენებელი. მრავალფეროვანი გარემოს შეთავაზებას აქვს დიდი მნიშვნელობა ბავშვის განვითარებისა. ეს გულისხმობს იმას, რომ მას აქვს სხვადასხვა ფერის ფლომასტერები, ფანქრები, პასტელები, ანუ აქვს არჩევანი იმისა, რომ თავისი თამაში თუ მეცადინეობა დაგეგმოს ისე, რომ გამოიყენოს სხვადასხვა ფერები, ეს უფრო მეტად უწყობს ხელს მის განვითარებას. ფერი მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელია, რადგან წითელი ტანსაცმელი, ფეხსაცმელი ან ბიუსტჰალტერის ზორტი მამაკაცს უფრო მეტად აღუძრავს ლიბიდოს, ვიდრე ნებისმიერი სხვა ფერი. ეს ფაქტია. კალიფორნიის უნივერსიტეტის კვლევების შედეგების მიხედვით, ეს კავშირშია ხილთან. როდესაც ვაშლი, ალუბანი ან მარწყვი წითლდება, ეს ნიშნავს, რომ საკმარისად მწიფია, რათა მივირთვათ. ამგვარად წითელი ფერი ასოცირდება ჯილდოსთან. იგივე რეაქციას იწვევს ლურჯი. ლურჯი ფერი ქალის ჯინსების ფერთან ასოცირდება. გამოკითხვებმა ცხადყო, რომ მამაკაცისთვის ქალის ყველაზე სექსუალური სამოსი ჯინსის შარვალია და არა კაბა ან სხვა სახის სამოსი. ფერის მეშვეობით ჩვენზე ზეგავლენის მოხდენას მხატვარი ყველაზე მეტად აბსტრაქციის მეშვეობით ახერხებს. რა არის აბსტრაქცია? ეს არის ფერით საუბარი. აქ არ არის არც ისეთი ფიგურა ან არაფიგურატიული, აქ არის ფერით საუბარი. ამიტომ მთელი ფსიქოლოგია მხოლოდ აბსტრაქციაში ჩანს, როდესაც ფერით გამოვდივართ. როდესაც ჩვენ ვამბობთ ლურჯს, ჩვენ ვამბობთ ღრმა ლურჯზე ვსაუბრობთ, რომელიც შიგნით წამსვლელია. შეიძლება ლურჯი იხმაროს ხატვარმა ისეთი ექსპრესიით, რომ იმდენად აქტიური იყოს, არაფრით არ ჩამოუვარდებოდეს წითელს თავისი აგრესიით. თუმცა წითელს მოგახსენეთ კიდეც, რომ წითელი ბევრად აქტიურია, მიუხედავად იმისა, რომ ვამბობდი კიდეც, რომ წითელ მანქანებს ყველაზე ნაკლები ავარია მოზდით, იმიტომ რომ ის ჩანს, მას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, წინა პლანზე წამოწეული აქტიურობა, რომელიც გეუბნება, რომ შეიძლება აი მე ვარ წითელი. მანე რა თქმა უნდა იმედია, მწვანე რა თქმა უნდა სიყვარულია. შეყვარებულთა ფერი, როგორც ასეთი, წვანისკენ უფრო იხრება. წითელსა და ყვითელს შორის არის ნარინჯისფერი, ვერაზოს ვერ იქნება ისეთი აქტიური დავშოთ, როგორც წითელია და როგორც ყვითელი, მაგრამ თუ მას გვერდზე დაუდეთ მისივე ანტაგონისტურ ფერს, ციფს, დავშოთ ლურჯს, ის ისეთი ნარინჯისფერი გახდება, რომ თვალს მოგჭრით. ფერის მგზნობელობა მთელი თავისი სიმბოლიკით ქალს მეტი აქვს ვიდრე კაცს. ქალი უფრო მეტ ფერს არჩევს და მეტ ფერს აღიქვამს ვიდრე მამაკაცი. ქალის ტანსაცმლის აი მთელი ამ კომპოზიციით ჩვენ შეიძლება გავიგოთ რა ფსიქოტიპთან აგვაქვს საქმე და რას აკეთებს და რას განიზრახავს მისი ეს ჩაცმულობა. ყველაზე კარგად ქალის ტანსაცმელში ჩანს მისი მდგომარეობა და საზოგადოებასთან ურთიერთობაც კი, ოჯახთან და შვილებთან ურთიერთობაც კი. სხვადასხვა ფერის პროდუქტი სხვადასხვაგვარად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. საკვების ფერი ენერგიის ფორმაა, რადგან სხვადასხვა ფერის საკვების მიღების შემდეგ ადამიანებს სიხარული და კმაყოფილება ეუფლებათ. ფერები საკვებს უფრო გემრიელს ხდის. დიახ, რაც უფრო ფერადია კერძი, მით უფრო გემრიელი ეჩვენება ის ადამიანს. იმასაც კი აქვს მნიშვნელობა, თუ რა ფერისაა თეფში. მოათავსეთ კერძი კონტრასტული ფერის თეფშზე და მას ვერ დაგიწუნებენ. ადამიანის შეგრძნებაზე სუფრის ფერიც კი მოქმედებს. მაგალითად, თუ მაგიდის სუფრა, ჭურჭელი ან განათება ცისფერია, ადამიანს მადა უკვე ითდება. ფერი სხვადასხვა რასის თვალსაჩინო განმასხვავებელი ნიშანია, თუმცა ფერი განსაზღვრავს არა მარტო კონკრეტული რასის წარმომადგენლის ფსიქოტიპს, არამედ ფიზიოლოგიასაც.
საინტერესოა რასების ფერებიც. ევროპელი თეთრი, ნეგროიდი შავი, მონღოლოიდი ყვითელი, ამერიკანოიდი წითელი. კაცობრიობის ისტორიაზე თვალის ერთი გადავლებითაც კი ცხადი ხდება, რომ კანის ფერი რასებს შორის დაპირისპირების ან არათანაბარ პოზიციაში დაყენების მიზეზი გამხდარა. მნიშვნელოვანია კანისფერი იმიტომ, რომ ეს ძალიან დიდ პრობლემებს ოქმნიდა კაცობრიობას ყოველთვის. კონკრეტული მაგალითები არსებობს მსოფლიოს ისტორიაში და ასეთი მაგალითები ძალიან ბევრი არის დაფიქსირებული. კონკრეტულად ყველაზე პირველად იწყებოდა კონკისტადორების შემოსვლით, როდესაც შევიდნენ და აღმოაჩინეს უცხო მიწები მათთვის. Да их აღმოაჩინეს ისეთი ტომები, როგორებიც იყვნენ ინკების, მაიას ტომები, აცტეკები და კონკრეტულად სწორედაც ფერის გამო მიიჩნიეს კონკისტატორები ციდან ჩამოსულ ღმერთებად, რაც მათ სავალალო მდგომარეობაში ჩაგდების წინაპირობა აღმოჩნდა სწორედაც აი ეს. მეორე პრეცედენტი არსებობს ასეთი კონკრეტულად, თუნდაც რომ ავიღოთ დიდი ბრიტანეთის მიერ ინდოეთის დაპყრობა. აქ რასობრივი სწორედაც დისკრიმინაცია მიმდინარეობდა და მაჰათმა განდი, რომელიც იყო თვითონ წარმოშობით ინდოელი, სწორედაც აი ამას შეეწირა ამ რასობრივ დისკრიმინაციას და ნობელის პრემიაც მიანიჭეს, მაგრამ სამწუხარო იყო კაცობრიობის ისტორიაში სწორედაც კანისფერი რო იყო ძალიან დიდი პრობლემა ამ ადამიანებისათვის. კიდევ შეიძლება გავიხსენოთ ასეთი მომენტი კანისფერის გამო, როგორ დაიწყო ამერიკის კონტინენტზე დასახლება, თუნდაც დიდი ბრიტანელების მიერ, ინგლისის მიერ, კოლონისტების მიერ ჩამოყავდათ აფრიკიდან შავკანიანი მონები, მათ არ თვლიდნენ ადამიანებად პირდაპირ ასე რომ ვთქვათ. ადამიანებად არ ითვლებოდნენ ზუსტად თავიანთი კანის გამო. სხვათაშორის არსებობდა ესეთი დაჯგუფება ამერიკაში მე-20 საუკუნეში, როგორიც იყო კუკლუს კლანელები. თუ არ მოეწონებოდათ რომელიმე შავკანიანი ადამიანის გავლილი გზა, თუნდაც ის რომ არ დაუთმოს გზა, თუნდაც ის რომ ტრანსპორტში ამოსულიყო, მას უსწორდებოდნენ როგორც ცხოველს. ალბათ ყველას გვინახე ორსართულიანი ავტობუსი, ტრანსპორტი, სწორედაც იმ პერიოდის შავკანიანი ადამიანების გამო იყო შექმნილი, იმიტომ რომ მეორე სართულზე უნდა ასულიყო შავკანიანი ადამიანი და პირველ სართულზე თეთრკანიანი. ანუ მათ არ ჰქონდათ უფლება ემგზავრათ თეთრკანიან ადამიანებთან ერთად საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ასტროლოგია თითოეულ მანათობელსა და პლანეტას კონკრეტულ ფერს უკავშირებს. ასტროლოგიას პასუხი აქვს იმაზე, თუ რას აძლევს ადამიანს კონკრეტული ფერი და როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ფერი ჩაცმულობაში. რა შეეხება ფერებს, მათი მნიშვნელობა ძალიან დიდია, დაკავშირებულია ფერების მნიშვნელობა პლანეტარულ ზეგავლენასთან, ძირითადად 7 უმნიშვნელოვანესი პლანეტაა და 2 აქედან მანათობელი ამ ზედამთვარე. მათი ზეგავლენა განსაზღვრავს ზოდიაქოს ნიშნების ფერებს, განსაზღვრავს ყველა იმ გამას ტონებს, რომელიც ზეგავლენას ახდენს ადამიანის ფსიქოლოგიურ განწყობაზე და საერთოდ მნიშვნელოვან პროცესებზე, რომელიც სამყაროში მიმდინარეობს. ყვითელი, ეს არის ფერი, რომელიც ამითარებს ადამიანში და აი მაგათ სწორს გამოიგონოთ ხო, ყვითელი ფერი რას აძლევს ადამიანს? აძლევს გამოვლენის გამოჩენის შესაძლებლობას. არ შეიძლება რომ თქვენ ყვითელ ფერს არ მეაქციოთ ყურადღება. აი თუ ადამიანს აქვს იმ დღეს გაგვიზებულზე დავშათ ძლიერი ამბიცია, უნდა რომ იყოს გამორჩეული, მოექცეს საყურადღებო ყურადღების ცენტრში და თან აფრქვიოს კეთილშობილების ენერგია, თან აფრქვიოს ენერგია მაღალი ინტელექტუალური პოტენციალისა, კონტაქტურობისა, საუკეთესო არის ყვითელი ფერი. თეთრი უბრალოდ სკოლისა ის ფერია, რომლითაც თქვენ არ უნდა გახდეთ ლიდერი. თეთრი არ არის ლიდერების ფერი. თეთრი არის ფერი ღრმა ინტუიციის. ეს არის ფერი, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ გამოავლინოთ თქვენი შინაგანი სისუფთავე, რომ გამოავლინოთ თქვენი შესაძლებელი, ამოდი თქვათ ასე, ბავშვური ზოგჯერ მეამიტური ხასიათის თუ გნებავთ, რომ გამოავლინოთ რაღაც შინაგანი წესიერება. ფერი არის სისუფთავის, სიწმინდის ტონი და ფერი და აქედან გამომდინარეობს, რომ თქვენ თეთრ ფერში ხართ, ეს სწორედ აძლევს სხვა ადამიანს საშუალებას იმისა, რომ აი თქვენგან განიცადოს რაღაცა სისუფთავის, სიწმინდის ენერგიის შეგრძნება. მაგრამ თუ ადამიანს აქვს უკვე მოჭარბებული ელემენტი თეთრი ფერისა, ეს უკვე საგანგაშოა. რატო? იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანს არ აქვს არანაირ ლიდერულ ელემენტზე პრეტენზია. ესე იგი, ის ვერ იქნება სათანადო ორგანიზატორი და შესაბამისად, ამიტომ თეთრი ფერი კარგია ოღონდ ზომიერების პარალელში. ზოგჯერ სამწუხაროდ მინდა გითხრა და ხშირად მე ამას ვაწყდები, აი ესეთი საეჭვო ჯურის ადამიანები, მათ შორის შავი მაგები და ესეთი საეჭვო პიროვნებები,
მაქინატორები და ესეთი ადამიანები ხშირად მთლიანად თეთრტონში არიან. Რატო რომ დაფარონ თავისი შინაგანი შიდა სული, ბინძური, თეთრი უმციკლო სისუფთავი და სათნოების ფერით. ამას მეკცოთ ყურადღება. ამიტომ, როგორც ამბობდნენ წინაპრები, ყველაფერი ზომიერებაში უნდა იყოს მოქცეული. მაშინ არის ის ჭეშმარიტი. ნარინჯის ფერი, ფერი ძალიან კარგია სვეჩვილს და მე ურჩევ ხოლმე ხშირად კაბინეტებში, ან მაგათაც რაც ბავშვები სწავლობენ. აი იქ რომ იყოს დიდი რაოდენობით ნარინჯის ფერი ტონალობა. რატო? იმიტომ რომ ნარინჯის ფერი აქტიურებს პროცესებს აზროვნებისა, გონებამახვილობას აძლიერებს, კონტაქტური ხდება ესეთი ადამიანები უფრო და როდესაც მას აუშვათ ამ ტონისადმი აქვს მიდრეკილება, ის აუცილებლად არის კომუნიკაბელური, ადვილად შედის ურთიერთობებში, ავლენს საუკეთესო თავის გონებრივ შესაძლებლობებს, მონაცემებს, ნარინჯისფერი აუმჯობესებს ორატორულ მონაცემებს ადამიანებში და აქედან გამომდინარე ეს არის ტონის სწავლისა, ტონი კონტაქტებისა, ტონი მოგზაურობისა თუ გნებავთ, ამიტომ ხელს უწყობს ეს ფერი რასაკვირველი ამ თვალსაზრისით ინტენსიურ აზროვნების პროცესს. წვანე ფერი ხარით არის მნიშვნელოვანი და საინტერესო. ეს არის სიყვარულის ერთ-ერთი სიმბოლო ფერი. შესაბამისად, როდესაც ადამიანი მიდის მაგალითად სასიყვარულო პაემაზე, მე ყოველთვის ვეუბნები, რომ მცირე დეტალი ჰქონდეთ წვანე. აუცილებლად. წვანე ფერი ეს არის სამკურნალო ფერი. შესაბამისად, აი ხშირად უცხოეთში, ჩვენთან ნაკლებად უცხოეთში, სადაც ერკვევიან კარგად ფერების მნიშვნელობაში და მათზე გავლენაზე, ადამიანის ფსიქიკაზე, შიდა პროცესებზე, აი მათ მაგალითად აქვთ გამოყენებული მწვანე ფერი ადამიანის დასამშვიდებლად. აი როცა ნევროზულ მდგომარეობაში, განსაკუთრებით ცოტა ღია ესეთ სალათის ფერი მწვანე, აი ესეთი ფერის კედლები საოცარ დამამშვიდებელ ეფექტს ახდენენ და აუმჯობესებენ ძილს ტრადიციულად. ამიტომ როგორც თერაპიული ზეგავლენა მწვანეს აქვს ძალიან კარგი. შავე არის ინდივიდუალური მესფერი. ანუ ადამიანს როცა უნდა ინდივიდუალური მე გამოავლინოს საუკეთესო თავისთვისებებით, ეს არის შავი. ამიტომ იგივე სმოკინგები, იგივე კოსტუმები არის ბევრი შავი. ადამიანი როცა გამოდის საზოგადოების წინაშე, ეს შავი ფერი აძლევს საშუალებას სრულყოფილი წარმოაჩინოს საკუთარი მე. აქ შედის მისი ორგანიზატორული მონაცემებიც, მახვილი გონება, საინტერესო იდეები და ასე შემდეგ. მაგრამ შავი ამავდროულად აქვს მეორე დანიშნულება მას. ეს არის საიდუმლოს დამალვის ფერი, მოდით ასე ვთქვათ. ამიტომ როდესაც ადამიანს აქვს ასევე რაღაც კომპლექსები, ზედმეტი წონა მაგალითად, ან თავს ცუდად გრძნობს და არ უნდა რომ საყოველთაო ყურადღების ცენტრში მოექცეს, აი ეს დროს პრიორიტეტს აძლევს შავს. წითელი პირველ რიგში ითხოვს იმას, რომ თქვენ გახდეთ აუცილებლად წინაპლანზე წამოწეული ლიდერი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. და ამ დროს თუ თქვენ წითელი გაცვიათ და სათანადო დროს, სათანადო ადგილას ვერავლენთ შესაბამის მებრძოლ სულისკვეთებას, ლიდერულ თვისებებს, სასტიკად დაიჩაგრებით და დაცემის საგანი გახდებით. ამიტომ თუ წითელს იცვლავთ, მაშინ იქ უნდა იყოს საყურადღებო ყურადღების ცენტრში და ყველაზე კარგი, ყველაზე ეფექტური, ყველაფრით. გონებამახვილობით, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, აი საყოველთაო ყურადღების ცენტრში უნდა მოხდეთ და გაამართლოთ იმედები იმ ადამიანებისა, რომლისთვისაც თქვენ იმ მომენტში ხდებით უკვე ჭეშმარიტი ლიდერი. ლურჯი ფერი, ეს არის ზუსტად საქმიანი კონტაქტების ფერი. აი თქვენ მიდიხართ საქმიან შეხვედრაზე, ლურჯი კოსტუმი, ძალიან კარგია. ყველაზე კარგ განწყობა საქმიანი კონტაქტისთვის ქმნის ლურჯი ფერი. ნაცრის ფერი, ტონი, რომელიც ასევე ლურჯთან ერთად ითვლება, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფერია საქმიანი კონტაქტებისა და საერთოდ საქმისთვის. ამიტომ ითვლება მაგათაც იგივე დასავლეთში, რომ ნაცრისფერი ტონით საქმის გაკეთება ყველაზე კარგია, უპრიანია, იმიტომ რომ პლანეტა სატურნი, რომელიც მართავს ამ ფერს, არ მოგცემს საშუალებას იმისა, რომ თქვენ მაგალითად რაღაცა უხალთუროდ იმუშაოთ, ან გული არ ჩადოთ საქმეში, თვითონ ეს ტონი გაიძულებთ, რომ იმუშაოთ ხარისხიანად და ბოლომდე მიიყვანოთ საქმე. რა თქმა უნდა, მოდის ინდუსტრია წარმოუდგენელია სხვადასხვა ფერის ქსოვილის გარეშე. ყველა დიზაინერი თავისი გემოვნებით ახამებს ფერებს ერთმანეთს. ზოგიერთ სოლიდური და მუქი ფერები უყვარს, ზოგ შავ-თეთრის კონტრასტი. ბევრ დიზაინერს კი ფერთა უჩვეულო კომბინაციებით ექსპერიმენტების ჩატარება უყვარს. ფერების მეშვეობით პოზიტივის მიღების კიდევ ერთი ხერხი გამონახა კაცობრიობამ, როდესაც საფუძველი ჩაუყარა ფერების ფესტივალს, რომელიც შარშან თბილისშიც აღინიშნა. ცისარტყელის ფერებში შეღებილი ახალგაზრდები მართლაც რომ სახალისო სანახავია. როგორც ჩანს, ჩვენი ყოფის ყველა ნიუანსში ვლინდება ფერების არსებობა და მათი ზეგავლენა, რადგან ფერზეა დამოკიდებული ჩვენი განწყობა. მაშინ მოდით, შევიტანოთ ჩვენს ცხოვრებაში მეტი პოზიტივი და გავიფერადოთ ცხოვრება.